გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. 17 წლიანი ძებნის შემდეგ ტოკიოს მეტროში მომხდართ ერაკში ეჭვმიტანილი დააკავეს. 1995 წელს იაპონიის დედაქალაქის მეტროში აომის სექტის წევრებმა მხუთავი აირი გაუშვეს. ტერაქტის შედეგად 13 ადამიანი დაიღუპა. პოლიციამ სექტის 200-ზე მეტი წევრი დააპატიმრა. აომის ლიდერი კი სიკვდილით დასაჯეს. ტერაქტების შემდეგ რაღაც პერიოდი ხალხს მეტროში ჩასვლის ეშინოდა, მაგრამ ტერორისტების დაკავების შემდეგ შიშმა გადაიარა. ახლა თავს დაცულად ვგრძნობთ. ძმები მუსლიმანები ეგვიპტეში რევოლუციით იმუქრებიან. პარტიის ლიდერის და საპრეზიდენტო კანდიდატის მუჰამედ მორსის განცხადებით უზენაესმა სასამართლომ ქვეყნის დემოკრატია კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. ეგვიპტის სასამართლომ საპარლამენტო არჩევნები უკანონოდ გამოაცხადა. ძმები მუსლიმანები სამხედროების ძალაუფლების ხელში ჩაგდების მცდელობაში ადანაშაულებენ. მიმდინარე პროცესებს ჩვენ გულმოდგინედ დავაკვირდებით. იმ შემთხვევაში თუ რაიმე დარღვევი ჩატარდება, ამ ყველაფრის შედეგი რევოლუცია იქნება. ეს იქნება ამბოხება კრიმინალების წინააღმდეგ. სასამართლოს გადაწყვეტილებამ ჩვენ და სრულიად ეგვიპტეს შოკში ჩაგვარდა. სირიის დედაქალაქთან ახლოს შეტაკებები გრძელდება. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 50-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე და 22 ჯარისკაცი. სირიის ოპოზიციის განცხადებით სამთავრობო ძალები დამასკოსთან ახლოს მდებარე სოფლებს ბომბავენ. ბაშარ ასადის არმია მეამბოხეების წინააღმდეგ ავიაციის და არტილერიის გამოყენებას გეგმავს. სოფლიოში ყველაზე დიდ ტელესკოპს ჩილეში ააწყობენ. ზღვის დონიდან 2600 მეტრ სიმაღლეზე ატამაკას უდაბნოში ობსერვატორია შენდება, სადაც სამყაროს შექმნის ისტორიას, კოსმოსურ შავხვრელებს, პლანეტებს და გალაქტიკებს შეისწავლიან. ტელესკოპის სარკის დიამეტრი 40 მეტრია, მისი საშუალებით კოსმოსში 15-ჯერ უკეთესად შეიძლება საგნების გარჩევა. მილიარდიან პროექტს ევროკავშირი აფინანსებს, ობსერვატორია 2022 წელს ამოქმედდება.